მოგესალმებით ვირფას კრევის ხომაგებო, მე ლევან ქერდიყოშვილი ვარ და ჩვენი Facebook-ის გვერდი სახელად კრევის სამყარო განაგრძობს გადაცემების მომზადებას ქართული კრევის შესახებ. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი Facebook-ის გვერდის გარდა აღნიშნული ვიდეოები იტვირთება YouTube-ის არხზე სახელად Boxing Georgia, სადაც სხვა არაერთი ძალიან საინტერესო მასალაც გელით ქართული კრევის შესახებ. ამიტომ აუცილებლად გამოიწერეთ როგორც ჩვენი Facebook-ის გვერდი, ასევე ჩვენი YouTube-ის არხი Boxing Georgia და ერთად უხომაგოთ ქართულ კრივს. რაც შეეხება ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს, გვაქვს დღეს ძალიან საინტერესო თემა და გვაქვს ძალიან საინტერესო სტუმარი. მოგეხსენებათ გასულ კვირას პროფესიონალმა მოკრივემ ბაჩო ჯინჭარაძემ საფრანგეთში გამართულ სარეიტინგო ბრძოლაში დაამარცხა დღემდე დაუმარცხებელი მოკრივე, საფრანგეთის საჩემპიონო ქამრის მფლობელი ჟულიენ როედერი 6 რაუნდიან ბრძოლაში. საკმაოდ საინტერესო წარიმართა ბრძოლა, ძალიან მაგარი გამარჯვება იყო, ძალიან ემოციური იყო ეს ყველაფერი ჩვენთვის. ქართველი კრივის ხომაგების გასახარად ყველაფერი კარგად დასრულდა და დღეს ჩვენი სტუმარია სწორედ ბაჩო ჯინჭარაძე, რომელიც სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის გვეწვია ჩვენ სტუდიაში. ბაჩო, მოგესალმები, გამარჯობა. მოკლედ შენმა გამარჯვებამ ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია პირველ რიგში სოციალურ ქსელებში. ძალიან დიდი გამოხმაურებები აქვს დღემდე და გრძელდება მოკლედ ეს შენი გამარჯვების გამოძახილი. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საფრანგეთშიც ძალიან დიდი გამოხმაურება პოვა და მათ შორის ფრანგები შემოდიან ჩვენ სოციალურ ქსელში და აკეთებენ იქ სასიამოვნო კომენტარებს შენი მისამართით, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელი და დასაფასებელია. ამის გარდა ბევრი საინტერესო ბრძოლა გაქვს ჩვენ გამართული პროფესიონალურ კრივში. თავის დროზე მოდიხარ ზოგადად კიკბოქსინგში გაქვს გამოცდილება, კრივში გაქვს გამოცდილება და ფიქრობ ბევრი საინტერესო თემა შეგვიძლია ჩვენ გავშალოთ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში. თუმცა სანამ ამ ყველაფერზე გადავალ, პირველ რიგში მითხარი, ეხლა თავს როგორ გძნობ ბრძოლის მერე, რაიმე ხო არ დაგჭა, რაიმე ტრავმა, რაიმე შეფერხება, რაღაცა ტკივილი და ასე შემდეგ, ხო არ გამოყვა? კიდევ ერთხელ მოგესალმები ლევან, მივესალმები შენს მაყურებელს და აქვე მინდა ვთხოვო, რომ გამოვიწეროთ არხი და დავაფასოთ მოკრივეები ამით. რაც შეეხება ჩემს ბრძოლას, საინტერესო ბრძოლა მქონდა საკმაოდ, დასრულდა ჩემი გამარჯვებით, რაც ძალიან მახარებს და შემდეგში მინდა ისე გავაგრძელო ასპარეზობა. ტრავმა არაფერი მაქვს ამ ეტაპზე, უბრალოდ ხელის ერთი თითი მაწუხებდა, მტკიოდა და ოდნავ კიდე შემოვჩა ეს ტკივილი, მაგრამ გაივლის ეს. არაფერი სერიოზული. ხო, ეს შენი, მოდი დეტალურად რომ მიყვეთ, შენი თითის ტკივილები ბოლო ბრძოლებში ხშირად გაქვს, მაგრამ ამის მიუხედავად გადიხარინგზე იბრძვი თითმტკივანიც, იმიტომ მარტივი არ არის უბრალოდ თითის ტკივილი, ახლა ვინმე არ წარმოიდგინოს, რომ რაღაც აი აქ თითი ტკივა და რაღაც შეხება პირდაპირ უბრალოდ იმ ადგილზე აქვს ტრავმას, რომელსაც უწევს მუშაობა, ასე ვთქვა და ხო, ძალიან ნერვი ის ადგილია და ხვდება და მაწამებს ერთი სიტყვით, მაგრამ რას ვიზავ, კრივი ესეთი სპორტია და ბაჩო, მოდი მაყურებელს აუხსნათ ის სიტუაცია ზოგადად, რაც დაგხვდა საფრანგეთში. მე მინდა გითხრათ, რომ ხვდა წილად პატივი და ბედნიერება, რომ სწორედ მე ყოფილიყავი ბაჩო სეკუნდანტი აი ამ ბრძოლაზე და დღემდე მომყვება ის ძალიან დიდი ემოციები. მე უფრო ემოციურად ავი მივიღე ეს ბაჩოს გამარჯვება, ვიდრე თვითონ ბაჩო, იმიტომ რომ ბაჩო ძალიან თავდაჭერილი და ძალიან ისეთი პიროვნება. მოდი აუხსნათ ზოგადად ის სიტუაცია რა იყო თვითონ დარბაზში საფრანგეთში, სადაც შენ გამარჯვება მოიპოვე. ეს არ მინდა რომ ვინმეს ეგონოს, რომ რაღაც ის სავსე გაძეძგილი 3000 კაცი თუ შეიძლება უფრო მეტი 5000. საკმაოდ დიდი დარბაზი იყო და მთლიანად იყო შევსებული ლევან. პირველად შემხვდა ეგეთ სიტუაცია, რომ ამდენი გუშინ მაჩი არ იყო და არ ვიცი, აი ეს საოსე გაძეძგილი დარბაზი. ამ ხალხის ესე ვთქვათ ბალეშიკობა უფრო მეტი სტიმული მომცადა. მე-4 რაუნდი და მე-5 რაუნდი უკვე მე ბალეშიკობდა ხალხი და ძალიან გამიხარდა. ხო, აი ყველა გადაცემაში აღვნიშნავ ხოლმე ამ რაღაცას კიდე, რაც ძალიან თვალსაჩინოა უცხოეთში, როდესაც გადიან ქართველი მოკრივეები საბრძოლელად. თავიდან გვხვდება დარბაზი, რომელიც არის რა თქმა უნდა მეტოქის გულშემატკივრები ცავსე და
სადღაც ბრძოლის შუიდან რო დაინახავენ თუ ქართველი მოკრევა კარგად იბრძვის და ბოლოს ამთავრებენ ჩვენი გულშემატკივრობით. კარგ ბრძოლას აფასებენ ფრანგები განსაკუთრებით. კი, ნამდვილად და აი მართლა დასაფასებელია და არა აქვს ის რომ მაინც და მაინც ჩემია თუ დაინახეს რომ შენ უფრო ვაჟკაცი ხარ, შენ უფრო კარგად იბრძვი, შენ იმსახურებ გამარჯვებას. იწება შენ კომაგობას ჩვენ ტაშის დაკვრა და რავი ერთი მეხუთი ქალი იყო იქ რინგზე არის და რამის ამოხტა რინგზე ისტორიულადაც ფრანგები ძალიან ვაშკაცი და ისეთი ბიბლიური ხალხია და ალბათ მოყვებათ ეგ ისტიქში აქტრა და რო დაინახავენ ადამიანს რომელიც თავდადებით იბიძვის გინდა ფრანგი იყოს გინდა ქართველი მნიშვნელობა რა გვალეშიკოვენ და ეს ძალიან კაია. კი, ნამდვილად, მით უმეტეს რომ სპორტსმენისთვის დიდი სტიმულია, ახლა ბაჩომა თქვა რომ მეოთხე რაუნდიდან უკვე ჩემი ის დაიწყეს და მართლა მოგვეცა სხვანაირი მუხტი, სხვათა შორის ესე დავიწყეთ ბრძოლა ნელ-ნელა და მოუმატეთ და მოუმატეთ და მოუმატეთ რა და სტრატეგია იყო ეგეთ ჩვენი ლევან შენს და მეხმარი ამ ყველაფერში და მე მგონი გაამართლა ჩვენო სტრატეგიამ და წარმატებით დასრულდა. უნდა აღინიშნოს კიდე ერთი ფაქტი, რომ ბაჩო ზოგადად არის თავისი სპორტული წონა არის 52 კილოგრამი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ 52 კილოგრამში მეტოქეები არიან ნაკლები ევროპის მასშტაბით, სულ მუდამ უწევს ბრძოლა ან 55 კილოში, ან 57-შიც გიჩხუბია და ყოფილა შემთხვევა 59-შიც გიჩხუბია, მაგრამ აღარ უნდა გავიმეორო ზოგადად. ხო, ყოფილა, ანუ ისეთი მებრძოლი იღებს ბრძოლებს და აი მართლა უნდა ერთი რაღაცა აღნიშნო კიდე, შეიძლება წონის სხვაობა 70 კილოიანი ან 80 კილოიანი კაცისთვის თუნდაც ის 5 კილო და 3 კილო და თუნდაც 2 კილო არაფერი არ იყოს, მაგრამ სუბუქ წონებში თითო კილოსაც და ნახევარ კილოსაც დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან რთულია ხოლმე ბაჩოსთვის და მე რამოდენიმეჯერ ვიყავ ბაჩოს სეკუნდანტი და სულ ეს წონით დიდები გვხვდებოდნენ აქედან გამომდინარე. ასე იყო ამ შემთხვევაშიც, ბაჩო წავიდა 55 კილოში საბრძოლველად, თვითონ იყო გაცილებით ნაკლები, ისედაც ჩვენი მეტოქე ჩააბარა 56 და 100 გრამი თუ როგორც ჩვენიათ ხოლმე. ხო, 1 კილო არი ხოლმე, ნუ ასე ვთქვათ, დაშვება, როგორც წესი პროფესორი და აი წკიპზე აბარებენ მაინც და მაინც და თან იმას ხო დაკლებული ქონდა წონა და მეორე დღეს რო შევედით დარბაზში, ბაჩო მეუბნება ესო ის არისო კაცო. ვერ ვიცანი ჩემი მეტოქე. ხო, იმხელა იყო მეორე დღეს, მაგრამ ეგ ჩემთვის დიდ პრობლემას არ წარმოგეს, მივეჩვია უკვე. მიწევს ხოლმე ჩემზე მძიმე წონაში ჩხუბი და შესაბამისად გამოვიმუშავე. ხო, და აი 2-მაგათ და 10-მაგათ დასაფასებელი ხლა რინგზეც YouTube-ზე დავდე, ჩემი კუთხიდან გადაღებული ეს ბრძოლა დეოს და შეგეძლიათ ნახოთ გაბარიტებში სხვაობაც როგორია ბაჩოსა და თავის მეტოქეს შორის, მაგრამ ამის მიუხედავად ფაქტიურად ყველა რაუნდში სრული უპირატესობით წარიმართა და გამარჯვებით დაგვირგვინდა ეს ბრძოლა. რაც არის, არ ვიცი, საოცარი შედეგი, ძალიან მაგარი მიღწევა. თუმცა ამის გარდა ბაჩოს აქვს არაერთი სხვა ბრძოლაც გამართული, ყოფილა როცა დაუჩაგრი ხარ ისეთი ბრძოლებით მსაჯების მხრიდან. მოდი გავიხსენოთ აი ეს ბრძოლებს, რა ხდება ხოლმე ზოგადად შენ ბრძოლებზე, თუნდაც საფრანგეთში ხშირად ხარ და მე სხვათაშორის აღვნიშნავ, რომ ბაჩო არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დღესდღეობით მოთხოვნადი მოკრივე საფრანგეთში, მით უმეტეს იმიტომ რომ დაინახეს აი მისი სტილი, ამისი ბრძოლა და ამ შემდეგ უკვე ადგილობრივი მაყურებელი ეცნობა და შესაბამისად მატჩმეიკერებისთვის, პრომოუტერებისთვის ესეთი მოკრივე, რომელიც სანახავადაც მოდის მაყურებელი, ბევრად უფრო მისაღებია და ძალიან ხშირად გქონდა უკვე მოწვევები საფრანგეთიდან. მოდი, რა სიტუაცია ხდება ხოლმე ზოგადად საფრანგეთში აი ამ ბრძოლებზე, როდესაც მიდიხარ და ზოგადად როგორ უყურებს შენ განვლილ ბრძოლებს უკვე საზღვარგარეთ? Ну, რა შეიძლება საფრანგეთში ჩემს ბრძოლებს, რო ჩავდივართ ახლა ორგანიზატორები ნორმალურად ხვდებიან, პირობები საკმაოდ მისაღებია ყველანაირად, უბრალოდ საჯობა ძალიან მიკერძოებული და თუ ძალიან დიდი უპირატესობით არ დაამარცხე მეტოქე, არ არსებობს რომ ხელი აგიწიონ. Ну, რავი, კრივში ესეთი ხდება, ბევრჯერ, მითუმეტეს პროფესიულ კრივში, შოუ ბიზნესია და მსგავსი სიტუაცია არის, მე შეული ვარ მე ამ ყველაფერს, მაგრამ მაინც გულსაწყვეტია რა. ხო, რო გადიხარ ინგზე იბრძვი რაღაცა და ერთ-ერთი მომენტი მე მახსოვს აი შენი კარიერიდან, მიგივე საფრანგეთში, როდესაც იყავის გასულ წელს და ვიდეო კადრებია გადაღებული, როდესაც მსაჯი ჩამოდის ბაჩოს ბრძოლის მეორე, აი მოგებული ბრძოლა აქ ფაქტიურად არ მისცეს და გულში მეკვარი ეჩხება მსაჯს, რომ ვის მიეცეთ მოგებაო. კი, იყო მასეთი შემთხვევა.
машинат ძალიან დიდი უპირატესობით დავამარცხე. Ну, ჩემი თვალსაზრისით ხელი კი იმას აუწიეს, მაგრამ რა ქვია იმას, მაყურებელი ადგა ფეხზე და მსაჩსე ჩხუებოდა, რომ რატო გააკეთე. ხო და აი ამის ვიდეო კადრები არსებობს, მეგობრებო, რომ ბაჩოს რინგის მსაჯი ჩამოდის მსაჯი და მაყურებლები ეჩხუებიან, რომ რა ქეთ ეს და რატო აკეთებთ ასეთ რაღაცას და აი აქედან გამომდინარეც არის, რომ სხვათა შორის აი ბოლო პერიოდში უკვე დაიწყო წეს მეტად მოცემები ამ ბრძოლების, მეორე ამ იცლება ევროპულ კრივში და აი ბაჩოსნაირი მოკრივების დამსახურება ეს, რომლებიც თავიანთი ბრძოლის უნარიანობით, თავიანთი კარგი ბრძოლით იძულებული გახადეს, რომ მსაჯებმა უკვე იციან, რომ შეიძლება კი დადგნენ იმის წინაშე, რომ მისცენ არასწორი გამარჯობა მეტოქეს, მაგრამ მე მაყურებელის თხოვთ პასუხს. უკვე მე მაჩმეიკერიც ფიქრობს, ესე თქვა ბაზარი ალეგორიებს, რომ მოთხოვნა, რომ კარგი სპორტსმენი ჩაიყვანო, მე კარგი სპორტსმენი იგებს და მაყურებელი არჩევა. ხო, დებილი არ არის, სულელი არ არის. ხო, ყველაფერს რაში ასახვენ და პასუხს თხოვენ, არამარტო ხოლმე პასუხს თხოვენ, რომ რას აკეთებთ თქვენ აქ და აქედან გამომდინარე ეს უკვე მათ ურთულებთ, რაც არ უნდა. ვილში ცხოვრება არავის უნდა. თქვენ აქ ძნობები გქონდეთ იმათ, უკვე მაყურებლის ეწოლის შემთხვევაში უკვე უჭირთ აი ამ მიღებაც ხოლმე და ერთი რაღაცა თუ შენიშნე, კი არა შენიშნე, შენ ბაჩო თუნდაც ახლა ჩვენს ბოლო ბრძოლაზე, როდესაც ბრძოლა დამთავრდა და მე საკმაოდ გამოცდილება მაქვს ამ თემაში და ბაჩოს უძახი ეგრევე იმდა, რომ ხელი აწიე ბაჩო და მოითხოვე ბრძოლა, იმიტომ რომ ხელისაწეო და ბრძოლის მოთხოვნა ნიშნავს მაყურებლებზე თამაშ, მაყურებლის ზეწოლა უკვე მოდის და ტაშტები კრავენ და ეს ყველაფერი მოქმედებს მსაჯებზე, რა თქმა უნდა. მსაჯებზე კი საბოლოოდ და აი ესეთი დეტალებიც კი მნიშვნელოვანია ხოლმე ესეთი ბრძოლების დროს, რომ თუ ბრძოლის მერე ეს ჩამოუშვებ ხელს და მოხვალ ჩეულებრივად ჩენს კუთხეში, მოგებული ბრძოლის მერე ისინი ჩათვლიან, რომ ეს შეეგუება და მაყურებლისგანაც არ წამოვა ის რეაქცია, ამიტომ მაყურებელზეც უნდა ვიმუშაოთ, ვიმუშაოთ. საკუთარი თავით ვერ დააფასებს, მასთან დააფასებს. ეგა ბაზარია, მე მგონი. კი, კი, ნახდეთ ეგრეა და ну, в любом случае, я шоусе мართლა ძალიან კარგად წავიდა ყველაფერი. თან უნდა აღინიშნოს, რომ მეტოქე არისო, ხელწამოსაკრავი კი არა, დაუმარცხებელი ბიჭი იყო და ბოლოს ქონდა საფრანგეთის კამარი მოგებული. ახლა საფრანგეთის კამარს შემთხვევით მოკრივეები ვერ იგებენ და არც აჭუბებენ შემთხვევით მოკრივეებს და შესაბამისად და თან ადგილობრივი ზუსტად იმ ქალაქელი იყო, სადაც ჩვენ ვიყავით და მე არ ვიცოდი იმ ქალაქში. კი, კი, აი სასტუმრო, ანუ რო ახსნათ მაყურებელს, ორი პატარა დაბა იყო, გვერდი გვერდ, ერთი ლაბუისიერა, სადაც სასტუმროში ვიყავით და გვერდი დივიონი, სადაც ბრძოლა ჩატარდა და ლაბუისიერა და დან იყო წარმოშობი თვითონ ეს ბიჭი. ხო და შესაბამისად ქონდა ძალიან დიდი მხარდაჭერა, ანუ მაგის თქმა მინდა, ამის და თავარი ბრძოლა იყო თან, დღის თავარი ბრძოლა, ჩვენი ბრძოლა და ამის საკომაგოთ იყო მოსული, მაგრამ მთელი ხალხი, მაგრამ საბოლოოდ მეოთხე უნდა ჩემს საკომაგოდ გადავიდე. უკვე გადავიდე ბაჩოს კომაგობა დაიწყო ყველამ და ნუ ესია. ბრძოლით უნდა მოიპოვო. კი უნდა დაიმსახურო გულში მატკივრობა. ისეა მინგიში მატკივრობა არა. არც იქ და არც აქ არავინ არ გულში მატკივრობს, თუ შენი ბრძოლით და შენი ხასიათით და შენი სპორტით და შენი შემართებით არ დაიმსახურა ეს ყველაფერი. კიდევ ერთი საკითხი მინდა შენთან გავიარო ბაჩო, სანამ კიდე ბევრ ძალიან საინტერესო საკითხზე გადავალ. თვითონ ფრანგული საკრავო შოუები, ანუ მე მომეწონა თვითონ სიტუაცია რა. შედიხარ დარბაზში და ამ ყველაფერს შეხოთშორის კრევის კომაგება მინდა გითხრათ, რომ თქვენ ნახავთ ვიდეო ბლოგს ვამზადებთ ბაჩოს ასპარეზობის შესახებ და ყველა დეტალს ნახავთ, ბევრი საინტერესო რაღაცა მოხდა იქ, მაგრამ ერთ-ერთი აღსანიშნავი რა არის, რა ხდება ფრანგულ საკრავო შოუებზე, რომ შედიხარ დარბაზში, არის სავსე და ვინ არის იქაური მაყურებელი? პატარა ბავშვიდან დაწყებული მოხუცი ქალბატონები, მოხუცი მამაკაცები, ახალგაზრდებიც მოხუცი, ანუ ყველა მთელი საზოგადოება მოდის და ყველა თან ერთობა იქ ლუცავენ, იქ ჰოთდოგებს მიირთმევენ, კი, ძალიან კარგი სიტუაციაა, საუბრობენ, ღვინოს სვავენ თან, წრუპავენ და კომაგობენ და ატარებენ დროს, ასე ვთქვათ, ერთი კარგი საღამო შედგება ხომ აი ამ ბრძოლების მიმდინარეობისას ამავდროულად და ისეთი სასიამოვნოა, ისეთი ატმოსფერო იქმნება, მე ეს გულშემატკივრობა რომ მოდის, რომ აი არ ვიცი რა, გეგონება რომ ხანდახან მეც მინდება ხომ რეზიასულა, უკვე ისეთი სიტუაცია აი ამ ხალხში და სიამოვნებით ახლა ეგეთ საკრავო შოუებზე რა თქმა უნდა წახვალ და ისიამოვნებ, მაგრამ საქართველოში მაგალითად აი სამისო ასე ვთქვათ სპორტის თუ კრივის გულშემატკივრობის კულტურა თუ შეიძლება ითქვას ცოტა სხვანაირ განსხვავებული იყოს. ხო და შენი აზრით რამდენად არის შესაძლებელი, რომ აი ეს ეხლა მაგალითად
აი თუნდაც განათებები, თუნდაც შოუზე ეფექტები, რაც იყო იმ შოუზე, იმაზე ბევრად მაგარი არის ხოლმე ჩვენთან თბილისში გამართულ ბრძოლებზე. ყოველთვის ბრძოლებიც იმაზე ბევრად მაგარი, იმიტომ რომ იქ სამოყვარულო კრების ბრძოლები იყო ძირითადად და ორი პროფესიონალური ბრძოლა გამართა მარტო და მათ შორის ბაჩო იბრძვის თბილისში, მათ შორის კიდე ძალიან ბევრი, ძალიან კარგი მოკრივე და აი ესეთ უცხოეთში რომ მთელი უცხოეთი და საფრანგეთი და გერმანია და იტალია ტაშუკრავს ისეთი მოკრივეები, მაგრამ მაგდენი ხალხი თბილისში არ მოდის ხოლმე ჯერჯერობით და შენი აზრით რა შეიძლება და რის გამო შეიძლება რომ ქართველი ხომაგი ცოტა მეტად დავაინტერესოთ და უფრო მეტი მოვიდეს და უფრო მეტმა გიყვეს. ხო, არ ვიცი ლევანე, ხა ზუსტი მიზეზი მაგის თუ ხალხი რატო არ დადის ვერ გეტყვი მე. არც რეცეპტი არ მაქვს როგორ მოვიყვანოთ ხალხი, მაგრამ ერთი ის არის რომ ზოგადად საქართველოს შოუ ბიზნესი არ ყვავის და მოიხსენება რა სიტუაციაც არის და ესეთი შოუები, საკრიო შოუებიც მაგ სფეროში შედის შოუ ბიზნესში და ჭირდება რავი, ჩემი აზრით, კარგი ინფორმაცია რომ მივიდეს ხალხამდე, მერე კარგი შოუს გაკეთება, რომელსაც აკეთებს ქართული კრივი დღეს. მაგრამ მიეჩვევა ალბათ, იმედი მაქვს რომ მიეჩვევა. ალბათ დრო უნდა ბიჭების უფრო მეტად გაცნობაც უნდა, აი თუნდაც ეს ჩვენი გადაცემებიც მაგასემსახურება ნამდვილად, კი. წამოვიდეს და იმედი მაქვს ნელ-ნელა გაიცნობს ხალხი ქართულ კრივს და დაინტერესდება და თბილისში მაინც მოვა და უყურებს. რეგიონებშიც უნდა ჩატარდეს აუცილებლად, საინტერესოა რეგიონებში ჩავატარე ჩარშენ და იმდენი ხალხი იყო შენ ციჩხუბე მაქვს. კი, ვიჩხუბე და ძალიან კმაყოფილი ვიყავ იმ აქშოუთი, ხალხი იჭდა რა, თელი წნორი იქ იყო და გულში მატკივრობდა. თელი პარკი, თელი პარკი. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს მოკრივესთვის, რომ ვიღაცა მოდის და გულში მატკივრობს. ხო, რა თქმა უნდა, მაგით იწება კრივი არის მაყურებლის, მაყურებელი თუ არ არის. შეგზნებები უფრო მძაფრი აქედან მოდის. კი, ნამდვილად მასია და რა ვიცი, მე ერთი ყველა გადაცემაში ვიმეორებ და ეხლაც ვიტყვით, რომ მეგობრებო, ვისწავლოთ ჩვენი ქართული მოკრევების დაფასება. ძალიან დიდ შრომას დებენ, ძალიან მაგრად იბრძვიან, ძალიან კარგ შედეგებს აღწევენ. საფრანგეთში, გერმანიაში, არ ვიცი, მთელ ევროპაში, იტალიაში, ესპანეთში გადიან ყოველ შაბათ-კვირას და ქართულ დროშას ამაყად აფრიალებენ. ისე მიხარო და დიდი საქართველოს დროშა იყო გამოკრული ბაჩოს ბრძოლაზე. საფრანგეთის დროშა საქართველოს და ერთი ბელგიელი მოკრივი იყო ბელგიის დიდი დროშა და მთელი ამდენი ხალხი უყურებდა აი ამ დროშას და ბაჩოს გამარჯვებამ კიდევ გვირგვინი დაადგა საერთოდ ამ ყველაფერს და ჯერ მარტო ქვეყნისთვისაც რამხელა სახელია, რამხელა პიარია, რომ ჩვენაირი პატარა ქვეყნისთვის რაღაცით გავდივართ და აი ამ საზოგადოებებს თავს ვაცნობ და ვახსენებ და ვარეკლამებ ჩვენს პატარა ქვეყანას. ეგრეა, კი. მით უმეტეს აი ეს ბიჭები თბილისში ორ თვეში ერთხელ ტარდება საკრივა შოუები, რეგიონებშიც გავალთ, გავდივართ ხოლმე, ეხლაც იგეგმება ძალიან მაგარი ბრძოლები ტარდება, უბრალოდ მეტად გვინდა რომ მოხვიდეთ და დავაფასოთ, იმიტომ რომ საქართველოში ზოგადად კრივის და ზოგადად სპორტის გულშემატკივრობა გვიყვარს, მაგრამ გვიყვარს აი როცა უკვე უცხოელები აღიარებენ იმის მერე ხოლმე რა. უცხოელი თუ იყოს ძალიან ძიჩევა ქართველებს, გვაქვს ეგ ჩვევა რომ თუ უცხო ქვეყანაში არ დააფასეს სპორტსმენი ან ხელოვანი, ჩვენ გვიჭირს აღიარება და დაფასება. ეს უნდა შეიცვალოს ადრე თუ გვიანდა. მე მგონი დროა 21 საუკუნია, არსებობს ტელევიზები, YouTube-ი, რაღაც. ყველა შეგიძლიათ ნახოთ, თქვენი თვალით ნახეთ ბაჩოს ბრძოლებს, შეადარეთ სხვა ბრძოლებსაც კი ბატონო და არავისი ნაკლები არ იქნება ნახავთ და ამიტომ მოდით და გვიქომაგეთ და ძალიან მაგარ შოუებს კიდე წერდებით, რა თქმა უნდა, თბილისში. მაგრამ სიტყვა როარ გამგზელდეს, მე მინდა დღეს ბაჩოზე ვისაუბროთ. მით უმეტეს ბევრია სასაუბრო ბაჩოზე და მე შესახებ მე შემიძლია თქვა ესეთი რაღაცა, რომ ბაჩო იყო ძალიან წარმატებული სპორტსმენი, ძალიან პერსპექტიული. არაერთი ბრძოლები ჰქონდა გამართული, მათ შორის კიკბოქსინგში ძალიან წარმატებით და შემდეგ ბაჩოს კარიერაში მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ნუ რაღაცა პერსპექტივა, რაღაცა არისო, რაღაცა არისო და საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში იყავი გაჩერებული. რამ გადაგაწყვეტინა რომ საბოლოოდ ისე სპორტისკენ მობრუნებულიყავი, ჩართულიყავი პროფესიონალურ კრივში, როგორ მოხდა ეს ყველაფერი და როგორ გაგრძელდა მერე უკვე შენი კარიერა? ესე იგი, ყველაფერი დაიწყო კორონას დროს. მე მგონი სოფლიო შეცვალა მაგ მოვლენამ, არაფერს არ ვაკეთებდი სახში ვიჯექი და ყოველთვის მიყვარდა ეხა ბავშვობაში ხო მოიხსენება ახსენე შენ ჩემი კარიერა. ვარჯიშს ყოველთვის მიყვარდა და შევედი დარბაზში, დავიწყე ვარჯიში ჩემ მუღამში, რომ მე თქვი თავს კარგად ვიგზნობ მე. შევხედე რომ ცოტა წამოვედი წინ და შემეძლო ეს შეჯიბრზე გამოსვლა. შემდეგ საქართველოს საკრივო შოუზე მივიღე მონაწილეობა, გამარჯვები და მთავარი ეს ბრძოლა და
მივხვდი რომ შემეძლო და დაიწყე სერიოზულად კი და ცოტა გვიანია ჩემასახში რომ დაიწყო მაგრამ მე გადავწყვიტე რომ დამეწყო ეს ყველაფერი და ნენელა წინ მივიწევდა მე მგონი გვიან არაზრს არაფერი არ არის ასე რომ საქმე არის მაგაში რომ ბაჩომ დაიწყო დაიწყო რა ამ კარიერაში ამ ხელა წვე რამდენ ხნიან წვეტა ქონდა 10 წელი არ ვარჯიშე მაგრამ აი ეს თავისი სკილები ასე ვთქვათ რაც უნდა გქონდეს მოკრივის შესაძლებლობები უნარები ხო ეგ ძალიან დამეხმარება ბავშვობაში დღემდე გამოირჩენ მაგით მაგ ყველაფერს მივხედავთ რომ 10 წლიან წვეტა ქონდა კარიერაში აი ბავშვობაში და ახალგაზრდობაში მიღებული უნარები დღემდე გამოყვა. რა თქმა უნდა, დღეს დაამატე ახლა შენ უკვე ფიზიკური გაძლიერება და შეჩვევა ამ მიმდინარე ტემპთან და ფაქტია, რომ აი ბრძოლიდან ბრძოლამდე მოუმატე და მიხვედი აი ამ შედეგამდე რა. რა მიგიყვანა? კაი, დაიწყე, შეხედი. მე ერთი რამის თქმა შემიძლია რა, რომ ბაჩო რო პირველად მიიღო მონაწილეობა, მაშინ პროფესიონალურ კრივში ბევრი აღარავინ იცნობდა, იმიტომ რომ 10 წლიანი წვეტა ქონდა კარიერაში, არც ვიცოდი ჩვენს პროფესიონალურ კრივის კავშირში, გაუწი ეს რეკომენდაცია ჩვენმა პროფესიონალმა მოკრივმა თორნიკე სურმავა, სხვათაშორის, პირადად მე დამიკავშირდა და კაი რეკომენდაცია ხო და ნამდვილად რომ ის კაი ბიჭია და რაღაც შეუძლია და კიდე ერთი რაც უნდა ითქვას ნამდვილად არის პროფესიონალურ კრივის კავშირის დამსახურება, რომ ყოველთვის აძლევს პროფესიონალურ კრივის კავშირი შანს და შესაძლებლობას, რომ ყოფილი მოკრივეები თუნდაც ვინც სამოყვარულო კრივს ასრულებს და გადასვლა უნდა ჩაერთონ და ზოგადად სპორტსმენები დაკავდნენ კრივით და იყვნენ ამ სფეროში და ბაჩო პირველი ბრძოლა რო გამართა, ყველამ დავინახეთ, ეს დებიუტანტი კია, მაგრამ არ ჩაც ხელწამოსაკრავი ბიჭი და შეუძლია რაღაცა. შეუძლია მართლაც და აი იქიდან მეორე უკვე ეგრევე წამოვიდა კაი ბრძოლა რო ჩაატარა მოწვევებით უცხოეთიდან უცხოეთშიც უკვე იქ რო გახვედი და კაი ბრძოლებით გამართე უკვე მართლა გულწრფელად ვიძახი ერთ-ერთი ყველაზე უფრო მოთხოვნადი მოკრევია დღესდღეობით უცხოეთში და რაც თავარია კიდე რაც უნდა აღვნიშნო ეს არის რომ შენ უარს არ ამბრძოლებზე ძალიან ხშირად მიდიხარ იბრძვით და შედეგებს დე ხო არ გიჭირს თან მით უმეტეს ახლა შენ ხარ 35 წლის კი როგორ ახერხებ აი ამ ფორმის შენარჩუნებას და ხო არ გიჭირს აი ეს ბრძოლიდან ბრძოლამდე ან აღდგენა და ზოგადად როგორია შენი ცხოვრების და ვარჯიშის წესი დღესდღეობით? რომ ყველაფერი არის შრომის და ვარჯიშის დამსახურება. ეხლა რაც შემეხება მე, იმიტომ რომ ყოველდღურად ვშრომობ, ვარჯიშობ და მომყვება ის ფიზიკური ჯანი, ესე ვთქვათ, და აღარ მიჭირს ბრძოლები, მაგრამ შეიძლება ასაკის მიუხედავად ანუ როგორ გითხრა ასაკი კი მაქვს დიდი, მაგრამ ანუ ფიზიკური მონაცემები და ჯანმრთელობა ხელს მიწყობს იმისთვის, რომ ვივარჯიშო ყოველდღურად, ვივარჯიშო და შესაბამისად აღარ მიჭირს უკვე რა ბოქსი. ხო, არა, ფაქტია, რომ თან რა არის, იცი, ახლა მე ხო სულ უყურებ შენ იმას, რომ არა მარტო აღარ გიჭირს, არამედ ვითარდები და აშკარად წინ მიდიხარ და აი თუნდაც ეს ბოლო ბრძოლა, რაც ჩვენ თქვით, როგორ სტრატეგიითაც, ანუ ნელა დავიწყეთ და იმის მაგივრად რომ ხშირად არის ხოლმე რომ აი სამ რაუნდს მაგრა ჩაატარებენ ჩვენ მოკრევები და მეოთხე პირიქით და აღარ შეგვიძლია და მაგის გამო ვეღარ ვამთავრებთ ხოლმე წარმატებით ბრძოლას და ბაჩომ ტემპი ხო დაიწყო და ნელიდან და მოუმატა და ბოლო რაუნდში ყველაზე პიკზე ვიყავით მისული და აი ეს ყველაფერი ჩემი აზრით სხვა მოკრევებსაც რო კონდეთ ძალიან ბევრს მიაღწევდა კიდე სხვები და ეს არის ჩემი აზრით სწორედ აი ამ ვარჯიშის დამსახურება, რასაც შეიძლება პირველ რიგში ვარჯიშის დამსახურება, შემდეგ ცოტა უნდა იაზრონო რინგზე და უნდა მიხვდე რა სიტუაციაში აღმოჩნდები და აღმოჩნდი თუ მოგაწამეთ, ოკეი, შეიძლება დაცვითი პოზიცია დაიჭირო და შემდეგ შეუტიო შენ და ასე შემდეგ. ბევრი სტრატეგიაა და ანუ ჭადრაკს ადარებენ კრივს და მართლა ეგრია რა. უნდა იფიქრო, სულები უნდა განსაზღვრო და მიაღწევ წარმატებას. ხოლო და ესე. ხო, უნდა ტვინი და კი, ფიზიკური მონაცემები და ტვინი ერთად უნდა შეათანხმო და შედეგთან მიხვალ რა. სხვანაირად არ გამოდის კრივი ეგეთი სპორტია. ხო, და მაგ ყველაფერს კიდე პლუს ხასიათი. რაც არის თალკე კიდე ახსანიშნი და ამაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება. ეხლა ბაჩოს რო არ კონდეს, შენ რო არ კონდეს ხასიათი, ვიღაცა იტყოდა რა და არიან ეგეთი ის ვაიმე რამხელა, ეხლა შენ რო მითხარ ეხლა იმ მეტოქეზე რამხელა, იმით შიშით და იმით კი არ მითხარ. და აღნიშნა რომ ხო, ნახე რამხელა რა, ესე რო თქვა, ნახე რამხელა ის ჩემისა რა. აი ეგეთი განწყობით რა. სხვანაირად ვერ იტყვი და მაგ შემთხვევაში. და ვიღაცა შეიძლება სხვა ყოფილიყო და
იქვე წაეგო, როგორც ის რამხელა დაინახა, იქვე წაეგო, სანამ რინგზე იყო. ძალიან ბევრს ნიშნავს ფსიქოლოგიური განწყობა, კეთანხმები, ძალიან ბევრს. ხო. და ბაჩო ავიდა პირიქით, ნახე რამხელა რა, როგორც იმას ჰოლიფილდს რო აქვს ნათქვამი, რაც უფრო დიდია კარა და მით უფრო ბრახობი და ცივაცივს რა. კი, ეგრეა. ხო. ანუ შენ მაგრამ მაგ ყველაფერს გჭირდება, შენ თავში იყო დარწმუნებული რა. რა თქმა უნდა. და თავდაჯერება კიდე საიდან მოდის? შრომიდან და ვარჯიშიდან, რო იცი რო დაღურილი გაქოფლი, ნავარჯიშები ხა, სპარინგი გაქვს ჩატარებული, ირბინე და ეს შემდეგ. მოდის თავდაჯერება, რომ როგორ უნდა მაჯობოს, კაცო, ის სპორტსმენია, მე სპორტსმენი ვარ. როდესაც საკუთარ თავში დარწმუნებული ხარ, უკვე ძალიან გიადვილდება ასპარეზობა და ბოქსი, ესე ვთქვა. და ეს დარწმუნება კიდე მოდის ვარჯიშიდან, სხვა რეცეპტი არ არსებობს სამყაროში. ესე რომ დაჯდა შენ თავი დააჯერო, ესე არ ხო არა, არ ხდება იგი. მაშინ უნდა იყო რავი შამანი რა. ой, чиш тагонებით, მაგრამ იმას თუ ის ფიზიკური არ მიყვა მე რეგზე, ის თავდაჯერება მე არ გარგებს. მას ჩემ ხო დარჩება ილუზია ხოლმე და არ განხორციელდება ფიზიკურად. ნამდვილად, ნამდვილად ესია და რა ვიცი, აი ეს ყველაფრის ერთიანობაში მოდის ხოლმე საბოლოო წარმატება და ბაჩოს შემთხვევაში სწორედ ასე იყო და მე მგონი რომ ესე გაგძლდება და გაგძლდება. ბაჩო, მე ვიცი რომ შენ კიდე წინ გაქვს ჩანიშნული ბრძოლები. შენ მოკლე ტემპს არაგდებ. უკვე რამდენად მნიშვნელოვანი იყო შენთვის ეს ბოლო გამარჯვება, რამდენად სტიმულის მომცემი იყო და სამაულო გეგმები როგორ არის უკვე შენ? ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის გამარჯვება. ეს ჩემი ბოლო გამარჯვება კიდე იყო ძალიან დიდი სტიმულის მომცემი ჩემთვის პირადად, უფრო და უფრო ვცდები რომ მოვუმატო ვარჯიშს, იმიტომ რომ შემდეგში უფრო აიწევს დონე ჩემი მოწინააღმდეგების და მინდა რომ იგივე შედეგები ვაჩვენო. და ნახოთ მომავალში მაგ შემოთავაზებები ბრძოლის და აუცილებლად დავთანხმდები და ვიბრძოლებ. ხო, აი ეს კიდევ კარგი ისაგა კიდე ერთი რომ ანუ თუ გინდა რომ განვითარდე მოკრივე სპორტსმენი ზოგადად რა თქმა უნდა არ უნდა გაურბოდე შენი საქმის კეთებას რა ჩემი აზრით და ბევრ მოკრივეს უთქვავს აი ჩვენებს მათ შორის რომ როცა ხშირად მაქვს ბრძოლები, თუმეტეს ეხლა ძიმე წონისა ცოტა სხვა ისაა, მაგრამ აი მსუბუქ წონებში, კი, თუმეტეს რაც უფრო მალმალე მაქვს ბრძოლებიო, უფრო და უფრო კარგ ფორმაში შევდივარო რა. აი შენ შემთხვევაში რამდენად არის ეს? ჩემ შემთხვევაში ზუსტად ეგრეა, უბრალოდ გადაწვირთვა არ შეიძლება. მაგას უკვე ორგანიზმი გიკარნახებს და უნდა შეიკავო თავი, როცა გადაწვირთული ხარ და ჯერჯერობით ჩემი ორგანიზმი მეუბნება რომ მიდი შემერეო და ხო, ჯერჯერობით შემიძლია და უარს არ ვამბობ ბრძოლებს. ხო, აი მით უმეტეს ეხლა ბაჩო არის ერთი ორი დღე, ერთი დღის ჩამოსული ფაქტიურად, გუშინ წინ ჩამოვედით და შაბათს უნდა წავედით ბრძოლაზე. კიდე ბრძოლა აქვს, შაბათს კიდე ერთი ბრძოლა იქნება, მაგრამ შეხედეთ, აი არაფერი არ ემჩნევა. მოგებული ბრძოლის მერე კაცი არის ფრიტი ბოიზ რო იყვი. თავიდან ბოლომდე ფიზიკურად, მენტალურად ყველანაირად და რა ვიცი, ბაჩო მინდა გისურვო წარმატებები ეხლა კიდე მომავალ ბრძოლაშიც. სხვათა შორის ბაჩოს მომავალი მეტოქე ჩვენ ნახეთ იმ შოუზე იყო მოსული. საკმაოდ ისე იყო და თვალიერა თან ბაჩო შეათვალიერა მოვიდა. მოგვილოცა ის წარმატებაც. ჩხუბამდე შემხდა და ცოტა კაი განწყობა ჰქონდა და ჩხუბის შემდეგ ცოტა თავი ხონა ჩავდული და სპანარი განწყობით ველაპარაკა და რავი ჩავალე ხაშავას და დავამწუხრე იმედია. მეც ეგეთი შთაბეჭდილება მაქვს რომ თლად აღარ იყო ისე უკან ვეღარ წაიღო შემოთავაზებო. შემოთავაზებო უკან ვეღარ წაიღო, მაგრამ მე ვიცი რომ ამ ბრძოლის წამოღება შეიძლება ბაჩო და მაგრამ ეხლა ის უფრო კიდე მომზადებული დაგვდება. კი, რა თქმა უნდა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვიცი რომ შენ გასაკეთებელს გააკეთებ და მინდა წარმატებები გისურვო. თუმცა მე მინდა სანამ კიდე აი ამ თემებზე ვისაუბრებ, აუცილებლად მაინტერესებს ზოგადად შენი აი ეს წარსული, როცა ძალიან მაგარი ბრძოლები ქონდა ბავშვობაში, ახალგაზრდობაში, შენი სახელი მაშინ ძალიან ბევრმა იცოდა ამ სფეროში. და იყავი ერთ-ერთ მოწნელმა მითხრა რომ ბაჩოსო ვერავინ ვერ ამარცხებდაო და მაგისტრის მოგებაო იმათ ქონდაო რა ჩემ მოკრივებს აი საზომი იყო ბაჩო ჯინჭარაძეო რომ იყო ეგრე და თვითონ ახლა ისეთ ბაჩო ისეთ თამდაბალი კაცია მაღაზე არ უყარს ხოლმე ლაპარაკი მაგრამ დღეს მოგიწევს ჩემო ძმაო მოგვიყევი თავიდან როდის დაიწყე რატომ დაიწყე ზოგადად ვარჯიში სპორტით რატომ დაინტერესდი ვინ იყვნენ შენი მწვრთნელები, როგორ განვითარდა შენი კარიერა
და როგორ მიხვედი იმ ეტაპამდე, როცა დროებით სპორტ შეეშვი. რა შეეხება ჩემს კარიერას, ლევან, რო დავიწყე 7 წლის ასაკში, 14, 15, 16 წლამდე ვარჯიშობდი რუსთავში. ზურა იყო ჩიტრიკაშვილი ჩემი ტრენერი, საკმაოდ კარგი შედეგები მქონდა. შემდეგ გადავედი თბილისში ვარჯიშე 2 წელი კვაჭაძე, დავით კვაჭაძესთან. საქართველოს დონეზე, ესე ვთქვათ, ვერავინ ვერ მიგებდა, ძალიან კაი სპორტსმენი ვიყავი. შემდეგ მოხდა რაღაც ჩემს ცხოვრებაში, გარატეხის პერიოდი მქონდა და ტვინში ცამერია რაღაცეები და შევეშვი სპორტს. შემდეგ ევროპაში მომიწია რამოდენიმე წელი ცხოვრება და იქ ვერ გავაგრძელე სპორტი. სურვილი კი მქონდა, მაგრამ ფიზიკურად ვერ გავაგრძელებ, ძალიან რთულია იქ თუ მოქალაქე არ ხარ. და დაუბრუნდი 2021 წელს. გავიდა წლები, მაგრამ ხო და აი რატო დავ კაი, გავიგეთ რომ ვარჯიში დაიწყე, მაგრამ გააქვს ამხელა გამოცდილება, თან არის ურთულესი სპორტი. რა გადაგაწყვეტინა მაინც, რომ კიდე მაინც რინგისკენ რატო მიგიწევდა გული ყოველთვის? მე მივხვდი, რომ რაც გიყვარს ადამიანს, ისაქმე უნდა აკეთო. მანამდე მუშაობდი სამ ადგილზე, მაგრამ ამუშევარი ვერც ადგილზე ვერ გავჩერდი დიდხანს. წელიწადი, ორი წელიწადი ვიმუშავე ყველგან და მივხვდი, რომ რაც გიყვარს ისაქმე უნდა აკეთო და ის გაგაბედნიერებს და შესაბამისად შედეგსაც ადვილად მიაღწევ. ნუ ჩემ შემთხვევაში ეგრე მოხდა რა. დღესდღეობით ხო ხარ ყვაყოფილი? კი, მართალია, მართალია. ვაკეთებ იმას, რაც მიყვარს და ნელ-ნელა ეტაპობრივად წინ და წინ მივიწევ. კი, ნამდვილად, სხვათა შორის საქართველოსიც რა ბრძოლებიც გამართა ბაჩომ, ყველაში აშკარად გამორჩეული იყავი, აშკარად ფავორიტად წარმოჩინდი რინგზე. რა შეიძლება საზღვარგარეთ გასულით ბრძოლებით, მაგრამ ზუსტად აი ეს არის რა, რაც შეიძლება, არ შეიძლება რომ ახლა მოინდომო სიტყვაზე, მე რომ მოინდომო, ახლა მე 35 წლის ვარ და რინგზე დავდგე, მექნება ნულოვანი შანსი, იმიტომ რომ მე არ მაქვს შესაბამისი სკილები. უნდა შეგედაო. გააჩნია მონდომება. ადამიანს ყველაფერი შეუძლია ისეთი არსებაა, მაგრამ ნუ გააჩნია. ხო, აი შენ რო ისინი გაქვს უნარები ახლა მაგალითად იმ ბავშვობაში მიღებული. ხო, განვითარე მე ბავშვობაში. ის რა ქვია, თუნდაც 20 წლისას რო დამეწყო, იმ უნარებს ვერ შევიძენ. შეიძლება რაღაცა დონეზე რაღაცა გამეკეთებინა, მაგრამ იმას აი ახლა შენ რო იქ გადიხარ და თავისით მოდის ის გადახრა, გასვლა, შესვლა, მუცელში დარტყმა და ასე შემდეგ. მაგას უნდა ინსტინქტში თუ არ გამჯდარი გამორიცხულია, თორე ეხლა ეგრე შეიძლება მეც გავიდე და ხელს გავიქნა რაღაც უფრო ჯანზეც მოვალ, მაგრამ ისეთ შედეგებს ნახნათ ვერ მივაღწევ, როგორც მაგალითად შე რო საფრანგეთის ჩემპიონებს აყირავებ რინგებზე და მაგრამ მე ამას იმისთვის არ ვიძახი, რომ ვინმე ჩაუკლა ის ენთუზიაზმი, თუ ვინმე სურვილი გაგიანი არასდროს არ არის ისე ვარჯიშეთ. მართლა გააჩნია მონდომებას და გააჩნია რა ხარისხით გააკეთებ შენ საქმეს. მთელი გულწრფელობით და მთელი გულით თუ გააკეთებ შენ საქმეს, აუცილებლად მიაღწევ და არასდროს არ არის გვიანი მე. ბაჩო, აი მოდი თქვა უშუალოდ კრიუზეც არის ურთულესი სპორტის სახეობა. ურთულესი გიწევს დარტყმების მიღება, გიწევს არ ვიცი სტრესულ სიტუაციებში მოქმედება, რინგზე გასულა რა თქმა უნდა სტრესია და ეს არ არის თავარი კიდე. ამაზე თავარია ის უკან რაც არის ხოლმე სავარჯიშო პროცესი. ძალიან რთული შრომა, ძალიან დიდი ოფლის ღრა, რთული შეიძლება ტრავმები, აი ბაჩო შემთხვევაში ახლა ვიცით ხო, პატარა თითის ტრავმა. პატარა ტრავმა და ყველა ბრძოლაზე არ ვიცი იმდენად გახსენებს თავს, რომ აი ყველა დარტყმის დროს ამხელთ რომელსაც უტყავს იქ ნერვული დაბოლოება და ტკივილი მიდის, ხო? ო, გამაწამა ხელმა. ხო, და ამის მიუხედავად შენ ამბობ, რომ მაბედნიერებს. კი, ნამდვილად, ნამდვილად შეიძლება თამამად თქვა. და კრივი რომელიც ეს რატო გაბედნიერებს კრივი? მაინც და მაინც კრივი. ზოგადად ფიზიკური აქტივობა იწვევს ადამიანში ბედნიერების ჰორმონებს, გამოყოფს ადამიანი და ქსიამოვნებს. და როცა კარგად აკეთებ ამ საქმეს, რითიც ხარ დაკავებული, ორმაგად ქსიამოვნებს და ეს შემთხვევაა ჩემ შემთხვევაში, რომ მიყვარს ისასაც ვაკეთებ, კარგად გამომდის და ბედნიერების ჰორმონებს გამოყოფს ჩემი ორგანიზმი ყოველი ბრძოლის წინ და ყოველი ბრძოლის შემდეგ და ამიტომ არ მწკინდება ეს ვარჯიში, ეს დაუღალავი ვარჯიში. ეს არის მიზეზი. ბაჩო, ნამდვილად დასაფასებელია შენ რასაც ამბობ და აი მართლაც მოკრივებს, ყოველთვის მაგას მეუბნებიან ხოლმე ჩვენი ბიჭებიც მათ შორის, რომ არ ვიცი აი რაღაც ყოფილა რომ ბძოლის მერე ერთ მოკრივე მითხრა რა, რომ მაგარი მოცეკვავე ვიყავიო რა,
მაგრამ მე ბოლოს კრივისკენ მაინც კრივი და ყოფილიყავი მოცეკვავე რომ მოხდა ტკიო და რაღაცები ერთი მაგრამ ეს არის ხომ წუთიერი ყოფილიყავი ეს მოცეკვავე მოხდა მაგრამ ხილით რა ისე მაგრამ მეორე დღეს რო უთხარი არა ისევ კრივი მირჩენიაო რა აი თვითონ მოიწამე კრივის სიყვარული მე რთულია თავი დაანებო რა მსახიობები რო იძახიან ხო იცი იმის ტვერი თუ არის როცა ის უნდა ერთხელი თეატრის მტვერსო მე ვსიო მოწამლული ხარო აი დაახლოებით ეგეთ შედარება შემიძლია გავაკეთო გრინგზე როადი ხარ თან მითუმეტეს პროფესიულ კრივში ის შოუს როაკეთებენ და რინგზე როადი ხარ ხალხი გულშემატკივროს და მე შემდეგ ჩხუბისგან სიამოვნებას იძებ ეს არის რაღაც სასწაული გრძნობა ამას ვერ ავხსნი ეს უნდა გამოცადო და ეს არის რა კრივის ხო და აი ბევრი მაგას ვერ იგებს რომ ეხლა ერთი ის ყავდა სტუმარი და ისიც იძახის რომ კაცო მოდი ანუ ახლობლებიო და რა ქსიამოვნებსო თავში რომ არტყმევინეფო რა ისო რა კი არ ვარტყმევინეფო ეგ არის იმხელა სიამოვნება იმხელა ადრენალინი მოდის იმხელა ხო არა რთულია ეს გაიგო თუ არ გამოცადე ხო თუ არ გამოცადეო და თუ არ რთულია მიხდე ხო რა უცხო თვალით გიყურებს ბიჭო რა რატო აჩუმებ და მორ ადამიანს ხო და სწორედ ამიტოა დასაფასებელი ამიტოა მაგარი რომ ყველას არ შეუძლია ის კი არა რინგზე ფეხის შედგმაც არ შეუძლია ყველას არათუ იქ მერე ბრძოლა და არათუ ბრძოლის წამოღება და მოგება და სწორედ ამიტოა განსხვავებული რომ ერთეულებს შეუძლიათ თუნდაც რინგზე შესვლა და მე მაგას ვამბობ ხოლმე რა შეიძლება არიან წარმატებული მოკრივეები არიან უფრო მეტად წარმატებული შედარებით ნაკლებად წარმატებული მაგრამ ყველა ვინც ბედავს და ვისაც აქვს იმდენი ვაჟკაცობა რომ რინგზე ფეხი შედგას უკვე პატივისცემას იმსახურებს. კი, ვინც შედის და იბრძვის. ვინც შედის და იბრძვის. გულით ყველა პატივისცემას იმსახურებს. ნამდვილად და ყველა დასაფასებელია, მეგობრებო. არ არის ესეთი მარტივი საკითხი. მეორე რა არის ხომ, იცი რომ მეორე მხრივ ვიღაცებს გონიათ ხომ არიან ესეთი ტიპები, ვისაც გონია, ო, მე ცავალ და ვიჩხუბებ. აი ეს გარედან შორიდან რომ მე ცავალ და რა უნდა მაგას. მაგრამ იქ რო ახვალ, იქ ისე იწელება, ის რა ქვია, ბევრს უთქავს რომ ის სამი წუთი თითოეული რაუნდი ისე იწელება რომ გონია რომ საუკუნე გადის და ისეთი ურთულესი თემა და ეგრე მეცავალ და თუ არა გაქვს უკან შესაბამისი ბექგრაუნდი და მეცავალ და იბრძოლებ ვერ იბრძოლებ დამიჯერეთ ყოველ შემთხვევაში ასლან ეგეთი ბიჭები მაგრამ მეორე დღეს დაუვიწყიათ ექსპორტის სახეობა საერთოდ ამოუშილიათ გონებიდან ძართულია რა ლევან შენ კარგად გესმის ახლა და იცი კრივი ის სირთულეები რაც არის და ეხლა რაც ახსენი გეთანხმებოდა ფერ ზუსტად ეგრეა ხო არიან ხოლმე ნამდვილად და მარტო რინგზე ისვლა კი არა ვარჯიშსაც ყოფილა ძალიან ბევრი რომ მოსულან კრივი და ერთი ვარჯიშის მერე ის მოთეთქვილა აღარ გვინდა და აი ხა მე ავიყვანე ჯგუფი ბავშვებს ვავარჯიშებ და იქაც მქონდა ეგეთ შემთხვევა მოვიდნენ ძალიან ისეთ ენერგიით და ესეთი მუხტით რომ აი შეჯიბზე გამიყვანე და 2-3 ვარჯიშის შემდეგ რომ მიხდნენ ძალიან რთული სპორტია წავიდნენ აღარ მოსულან. ხო, ესეა რა. დავიდნენ შეჯიბზე იქ ანუ რინგზე გასვლა არის წვერი, პირამიდის წვერი, ჩათვალეთ. იმის უკან დგას ძალიან ბევრი რაღაცა, ძალიან რთული და დიდი და ფართო რაღაცა. რაც ეს თუ არა გაქვს და ეგრევე წვერში გინდა ასვლა. ეგრე რინგზე გასვლა არის სიამოვნება და სიამოვნების დაბლა ძალიან დიდი შრომა. ხო, კი და იმაგის გარეშე არ გამოდის არაფერი და ერთი რაც მინდა დავამატო რომ არის რომ აი ბაჩო შენ შემთხვევაში რა ბევრი არის ხომ აი მათ შორის პროფესიონალი მოკრივეებიც უკვე შემდგარი ბრძოლები აქვს გამართული, მაგრამ არა აქვს თვითცნობიერებული პირველი სადარიან რა ეტაპზე არიან, რა უნდათ რისთვის გადიან რინგზე და ზოგადად ეს სფერო რა არის და რისთვის არის და როგორ მუშაობს და რაზე მოქმედებს არა უკვე გაცნობიერებული რა და შენ შემთხვევა და ამ ყველაფერს კიდე რა ჭირდება უკან რომ ის რა ქვია მე რო кейფიც მინდა ისიც მინდა რა ქვია გულაობაც მინდა გართობაც მინდა ის გოგოებთანაც მინდა ღამეების თენება და ისიც მინდა და ისიც მინდა და მე რა გინდა გამოხვიდე და მაგარი იყო და რინგზე ყველა მიყარ მოყარო არ გამოდის ეგრე მართლა არ გამოდის ძალიან დისციპლინებული უნდა იყო ამ სპორტში როცა ხარ აი ესე ვთქვა რომ ბოტივით უნდა იყო დილით ადგე ივარჯიშო მე გააჩი იმასაც დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ იკვებები და ასე შემდეგ რეჟიმი აუცილებლად დიდი შრომა იქ მე წუთნელს გააჩნია იქ სპარინგ პარტნიორებს გააჩნია ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს საბოლოო ჯამში შედეგისთვის
და ეს კომპლექსური სპორტი არ არის ესე რომ მიხვიდე ერთი დღე ვარჯიშო, მეორე დღე დალიო, მესამე დღე გაძღე და მერე შედეგი აიღო. ამიტომ ძალიან დიდი შრომა კრივის უკან ეს. კი, სხვანაირად ნამდვილად არ მიიღწევა და მე ვიცოდი რომ ბაჩო შენ დაგიფასდებოდა იქ რომ მართლა აი რაღაცნაირად სხვანაირად კომაგობდი ყოველთვის და ვიცოდი და მადლობა ვიცი გძნობდი აფერს და ძალიან დიდი მადლობა. და ძალიან ძალიან გამიხარდა და იქ რინგზეც გამოხატე ემოციები მერეც და მართლა ვიძახი რომ დღემდე მოყვება და აი ზუსტად უფრო გაგიხარდა გამარჯვებული მე. ხო ბაჩო არაფერი მე უფრო მიხაროდა და იმიტომ რომ ნამდვილად იცი რა არის ყოფილან მოკრივეები რომ მაგალითად უთქვიათ რომ აუ ნავარჯიშები არ ვიყავი, თორე მაგას გაანგრევდი თავピს და რაღაცა და რაღაცა. თითქოს ეს ნავარჯიშები არ ვიყავი, რაღაცა ის არის გამართლებაა და აპრავდანია, თორე გაპრავდი. არა ბიჭებო, არა ბიჭებო. მაგას გასამართლებლად თუ ვინმე მეტყვით, რომ აუ ნავარჯიშები არ ვიყავი, თორე ამას ვიზამ, ეგ არ არის, ეგ არის უპასუხისგებლობა ჩემი აზრით და გეუბნებით, რომ ეგ არ არის გამართლება. ესე იგი ისე რა ქვია, შეგეძლო და უვარჯიშებელი. რატო წახვედი უვარჯიშებელი, ხო? გასაგებია ყოველას რაღაც შეიძლება ქონდეს პირადი მიზეზი ცხოვრებისეული ოჯახური, მაგრამ მაგით თავი არ გაიმართლოთ, რომ სინამდვილეში მაგარი ვარ. Просто არ ვარჯიშობ. რა საკუთარ თავს არჩევ მაგით. პატივ შემდეგ არცემ კრივს და შემდეგ არც მეტოქეს და ის კი ვიცი. იკეთებს ასე შემდეგ. ხო, ანუ ეგ გამართლება არ არის, რომ ის რა ქვია, მაგარი ვარ, მაგრამ არ ვარჯიშობ, თორე მაგარი ვარ. არ ახარ ესე იგი მაგარი და თუ არ ვარჯიშობ, ესე იგი არ ახარ ვარ. თავი სიმაგრე არის, ყოველ დღე ადგე ივარჯიშო და უფლ დავარო, ეგ არის. ეგ არის ნამდვილად ყველაზე რთული. ნამდვილად დაგეთანხმები და მოკლედ არ ვიცი, მე ერთი რამე ვიცი ბაჩო, რომ ბევრად მეტი შეუძლიათ ქართველ მოკრივეებს, სხვათა შორის ძალიან ბევრს. და აი მაგ ფრევაც ერთ-ერთი მისაბაძი მაგალითი ხარ დღესდღეობით შენ, შენი ვარჯიშით, შენი სტილით, მიდგომით, დამოკიდებულებით კრივისადმი, პროფესიონალური კრივისადმი და მე ერთი რამის თქმა შემიძლია რომ თუ იქნებით ბაჩოსნაირად, მიუდგებით რეჟიმით, ვარჯიშით, მონდომებით, მიხვდებით სათხართ, რისთვის ხართ, რატომ ხართ აქ და იქ რა ქვია, არც გეშინიათ და ამ შემდეგ წარმატების მიღწევა არის ნამდვილად შესაძლებელი. კი, სიამოვნებასაც მიიღებთ და შედეგსაც დადებთ აუცილებლად. კი და კიდე ერთ შემდეგ დავამატო რომ პროფესიონალური კრივის კავშირი, Boxing Group Promotion-ი ყველა ესეთ მონდომებ მოკრივეს ნამდვილად მისცემს შანსს ჯერ საქართველოში საზღვარგარეთის სკენას გაუხსნის გზას და დანარჩენი უკვე საჭირო ყველანაირად რაც არის საჭირო რომ კარგი ბრძოლები ჩაატაროთ, ხელშეგიწყობ და დანარჩენი უკვე თქვენზეა ნამდვილად დამოკიდებული. ეხლა კი არ არის მარტივი, წინასწარ ვერ გასაზღვრო, მაგრამ ვინც მოინდომებს ფაქტია შედეგზდებს და შაბათკვი რა არგავა რომ ქართველი მოკრივეებმა გამარჯვება არ ჩამოიტანა. კი, ამბობთ რომ ძალიან ბევრი გამარჯვება მოგვაქვს, ძალიან მახარებს. ხო, და აი ეს ყველაფერი არის სწორედ აი ერთმანეთია მიბული. კარგ მაგალითებზია, თუნდაც შენ მაგალითზე ეხლა შენ რო გაიგეროს რო შენ გამარჯვე, ხვალ სხვა უფრო მეტად მოინდომებს და ივარჯიშებს და მე მგონი რომ წინ კარგი და კარგი პერსპექტივები გველის მოკლედ ყველანაირად. ბაჩო, მინდა რომ ორიოდე სიტყვით მსოფლიო კრივსაც შევეხო შენთან ერთად. უახლოესი ერთი არის მე და შენ ერთად შევიტყვეთ ეს ამბავი საფრანგეთში რო ვიყავით იქ ნახეთ რაიან გარსიამ რო დევინ ჰეინ დაამარცხა და ბევრი არ ელოდა შენ რამდენად ელოდა? სხვა შენს არც მე არ ველოდი მაგ შედეგს. ვიცი ხა ორივე სპორტსმენს თვალსვა დევინი, ორივე კარგი სპორტსმენია. უფრო დეივ ჰეინი მეგონა რომ დაჯაბნი და ესე ვთქვათ ფიზიკურად და პირიქით აღმოჩნდა გარსიამ ისეთი დარტყმები ფიზიკურობით სიძლიერით და სიძლიერით უკებით და იმით ნუ რა ვიცი არ ველოდი და რა ვიცი ეთქვა ის რომ აი ვარჯიშა ბიჭმა და აგენ გაიმარჯვა რა და სხვათა შორის გამოიტანა წინა მარცხიდან მარცხის მერე ჯერმონტა დევისთან მარცხის მერე გამოიტანა ეთქვა სათანადო დასკვნები და სწორედ ეგ არის რომ მარცხსაც ესე უნდა შევხედე რა თქმა უნდა რო შენ სიუსტეები დაინახო იმის შეო დის მარცხით ყოველ შემთხვევაში უკან არ ხევს თუ ფსიქოლოგიურად განწყობილი ხარ შენი მიზანი არის წინსვლა ყველა მარცხი შენი გაზრდაა და არა უკან დახევა ხო ანუ სწორად უნდა გამოიყენო თორემ შეიძლება ვიღაცა გალოთებული ყავს ვაფშე კრივიდან წასულიყო ან რატო ეხლა უკვე მილიონები ناشოვნი აქ რაიან გარსიას მაგრამ განვითარებაზე იყო ფაქტია ორიენტირებული და შესაბამისად ძალიან მაგარი პერფორმანსით ძალიან ძალიან მოულოდნელი შედეგი იყო ესე ვთქვათ არ ველოდი რა გარსიასგან მაგრამ საბოლოო ჯამში პატივს ვცემ აქ სპორტსმენს რომ ეს გამარჯვების შემდეგ ადგა და ისეთი ბიჭი დაამარცხა რომ
ოჩა და თან რა არიცი ბრძოლამდე კიდე ვრცელდებოდა ისინი რა ეგ არსიაზე არიქა იქ ერთი ცოლი მოიყვანა მეორე ერთი თვის წინ ერთი ცოლი მოიყვანა ორ კვირაში ვიღაც ახალი გერლფრენდთან ერთადო და არ ვიცი ამ ყველა მე რე აწონოებზე ლუდი დალია და თითქოს ძალიან და რაღაცა და მე მგონი ეს ისიც ძალით შექმნა მაგრამ ხო ეგ არის შოუ ბიზნესია რა სპეციალურად აკეთებენ მე მგონი კი არა დარწმუნებული ვარ ეგრე მუშაობს ეგ შოუ ბიზნესის სფერო და გარკვეულები არიან ეხა იქ ვასკლავი ვინც არის მოკრივე ამერიკაში ყველა მიცის დაალაგებული აქვს რა დროს რა უნდა თქვან რა დროს რა უნდა დალიონ და სოციალურ ქსელებში რა გამოაჩინა ერთმანეთს როგორ ეჩხუბნონ ლაივში და ესე ვთქვა ეუზდელონ და ცუდი სიტყვები უთხრან და მერე ბოლოს ეხუტებიან ერთმანეთს თან ეხლა ის რა თუნდაც ჰეინისა და გარსიას შემთხვევაში ერთმანეთს ძალიან კარგად იცნობენ ექვს ჯერ არიან სამოყვარულო კრივში ერთმანეთს შეხვედრილები 3 ერთს აქვს გამარჯობა კი 3 გამარჯობა ერთს აქვს 3 მეორეს აქვს და სუ კონკურენტები იყვნენ ბავშვობიდან რა. ეგ კონკურენტობის ამბავი არ ვიცოდი. ხო, მაგრამ დაანიშნე, არა ფოტოებიც არის ერთად გადაღებული, ძალიან ესეც ის კი არა აქვს, ეხა ბოლოს რო ხოცავდნენ ერთმანეთს. ძალიან მეგობრული ურთიერთობა აქვს ძინამდვილეში და მაგრამ იმ შოუს წინ სუ ჯიკაობა და რაღაცა. ხო რა, სპეციალურად აკეთებენ მაგას, შოუ ბიზნესი. ხო, რა თქმა უნდა, შოუა ბიზნესია, უნდა ხალხი დააინტერესო. შენაც უნდა გკითხო ახლა ისე უკარო დაუბრუნდეთ აი ამ ხალხთან ურთიერთობაში. შენმა ამ გამარჯვებამ აი სოციალურ ქსელები ააფეთქა ფაქტიურად ჩვენ გვერდზე იმ შენი გამარჯვების ფოტოს საათში 200 ლაიკი ემატება და ხალხი წერს ძალიან ბევრ თბილ სიტყვას და მადლობლები ვართ ყველასი ამ ყველაფრისთვის. უშუალოდ შენზე როგორი მოქმედა ამ კუთხით? მე ვიცი რომ ბევრი ხალხი გირეკავს წერენ რაღაცებს. შენ თვითონ როგორ აღიქვა ყველაფერს? ვისარგებლობ შენ ერთ-ერთ და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოუხდი ყველას ვინც გულშემატკივრობს და ვინც ერთი ლაიქი ან გული დამიწერა, ძალიან გამიხარდა. რა ვიცი ლევან, ისეთი ტიპი ვარ, არ მიყვარს ეს ხალხში გამოჩენა და გულშემატკივრობა პირიქით მაკომპლექსებს ხომ ხანდახან, მაგრამ ხვდები რომ საჭიროა და აუცილებელი ძალი ხალხთან ურთიერთობა და რაღაც ეტაპზე მსიამოვნებს, მაგრამ რაღაც ეტაპზე არ მსიამოვნებს. ჩამოყალიბებული არ მაქვს აზრი. ხო, ზედმეტი ყურადღება არ უყარს ბაჩოს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ყველანაირად იმსახურებს, მოკლედ ყველანაირ ყურადღებას და ამის მიუხედავად, აი ხედავთ, რომ სწორედ აი გულით მიდგომამ და ხალხმაც დაინახა ის შენი გამარჯობა რას ნიშნავდა და მაგიტო წამოვიდა და წამოვიდა ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ, რომ ხვალზე მოგიწევს კიდევ ბევრი გამარჯვების მოპოვება და გულშემატკივრებისგანაც მეტი და მეტი ინტერესი წამოვა შენს მიმართ და შევეჩვევი ალბათ. კი, შეჩვევით არის ყველაფერი. ჯერ წარმატება იყოს და მაგას შევეჩვევი. არ არის პრობლემა. და დარწმუნებული ვარ, წარმატებები ძალიან ბევრი იქნება, ბაჩო. მოკლედ, სასაუბრო ბევრი გვაქვს, კიდევ ბევრი გვექნება და კიდევ მოგვიწევს ბევრი საუბარი. რა შეიძლება შენ წარმატებებს ჩვენი ვიდეო ბლოგები YouTube-ის არხზე Boxing Georgia Devs ორჯერ ვიყავი თუ სამჯერ ბაჩო სეკუნდანტი და ამის შესახებაც ყველაფერი დეტალურად არის და აი ამ ბოლო ბრძოლის ვიდეო ბლოგიც აუცილებლად დაიდება როგორც ჩვენს YouTube-ის არხზე Boxing Georgia ასევე Facebook-ის გვერდზე კრივი სამყარო სადაც ნახავთ ყველა დეტალს როგორც ჩავედით საფრანგეთში იქ სად ვიყავით დავათვალიერეთ ქალაქი როგორ სიტუაცია იყო დარბაზში, გასახდელში და ასე და ყველანაირ დეტალი საინტერესო რა შეიძლება იყოს არის აღწერილი და რა თქმა უნდა ბაჩოს გამარჯობა, ემოციები და ჰაილაითები ბრძოლისაც გელოდებათ მოკლედ იმ ვიდეო ბლოგში, ასევე რომ თვალიადევნეთ ჩვენს YouTube-ის არხს, ჩვენს Facebook-ის გვერდს და კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო მასალები არის ქართული კრივის შესახებ ხოლმე და არ გამოტოვოთ და ერთად უკომაგოთ ქართულ კრივს. ბაჩოს კი მინდა უთხრა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ ეხლა შაბათს კიდევ ერთი ბრძოლა გაქვს და ვიცი რომ ზადების რეჟიმში ხარ და მოგწყვიტე ცოტა ხანი არა უშავს. ზადების რეჟიმს ჩამოხვედი ჩვენთან სტუდიაში, ვისაუბრეთ, მინდა გისურვო კიდევ ძალიან ბევრი დიდი წარმატებები და დარწმუნებული ვარ სამომავლოდ კიდევ ბევრი სასაუბრო გვექნება. მადლობა შენ ლევან, მადლობა მაყურებელს, რომ დაგვიწყდა.